ეკლესიის გარე ცხოვრება არ შემოგვდა, ანუ საერო სამსახურიც არაფერი არ მინდოდა. მინდოდა მარტო ეკლესიაში ყოფილიყავი, ან მე დავეთნან სტეფანოსანი, ან ღვთისმსახურებაში. მე რასაც უყურე ყოველ შემთხვევაში ბოლო წლების განმავლობაში უფრო მომრავლდა თითქოს ძალიან, ძალიან. 12 წელი გვაქვს მსახურობა, 12 წელია ამბაში ვსახურებ და მე ამდენი ესეთი ნაკადი ახალგაზრდობის მოსვლისა მე არ მახსოვს, აი წელს 2-3 წელია, აი არ ვიცი, იმდენი ახალგაზრდა მოვიდა ამ დადაში. ზუსტად ვიცი, რომ ჩვენი გადარჩენის და ჩვენი ბედნიერების წყაროა, ჩვენი ერთმანეთთან სწორი დამოკიდებულება ერთმანეთის სიყვარული. თუ ამას ქართველები შეძლოთ, ჩვენ ვერ მოგება ვერასოდეს. სადაც მაგაში ყოფენ სულ ერთმანეთს, მაგაში ყოფენ ქართველებს და მაგაში გვაპირისპირებენ, რომ ჩვენ ერთი პირი არ გვქონდეს. ამ ქვეყანაში ყველაფერი კარგად იქნება. აი ძალიან მჯერა ამის შინაგანი, აი ძალიან დიდი დაჯერება მაქვს ამის. და ამას შევძლოთ მაშინ, როდესაც ყველანი საკუთარ თავზე მუშაობას დავიწყებთ. ისავებით. თუმცა დაგლოცდი გახალთ. დიდი მადლობა. ჩემთვის ძალიან პატრიოტული შვილა გითხრა და ძალიან მიხარია, რომ დათანხმდით ჩემთან ინტერვიუს. ერთ-ერთი პირველი სტუმარი ბრძანდებით ჩვენი გადაცემის და ძალიან მიხარია. მამაშალო, პირველ რიგში მაინტერესებს თქვენ როდის პირველად როდის გეწვიათ ის ფიქრი, რომ გამხდარიყავით სასულიერო პირი. ეკლესიური ცხოვრება დავიწყე ჩვენ წელს დავიწყე ეს მახსარების ჩაბარება, ზიარება, მარხვა. თვითონ ეს ბლობა ეგრე ესე გადაწყვეტილი ბლობა არ მქონია არასოდეს უნდა გამხდარიყავი. მე სემინარიაში ვსწავლობ, დავამთავრე სემინარია, მე დავიწყე ბლობაზე ფიქრი. ერთადერთი ასე ვფიქრობდი, რომ ეკლესიის წიაღის გარეთ ყოფილიყავი, ანუ აი ეკლესიის გარეთ ცხოვრება არ შემოგვდა, ანუ საერო სამსახურიც არაფერი არ მინდოდა. მინდოდა მარტო ეკლესიაში ყოფილიყავი, ან მე დავეთნან სტეფანოსანი, ან ღვთისმსახურებაში ყოფილიყავი თითქმის ცხოვრობ. რაც სემინარიაში ჩავაბარე, სტუდენტები დამოყოლებული თვითონ ყოველდღე სიუნში ჩავდივდი, მე დავეთნეობდი, საღამოს სიუნში ჩავსულიყავი დამლაგებლებს და დალაგებაში მიხმარებოდი, როცა სოფელში ჩავდივდი ჩემთან ეგ სამეგრელოში მამა გიორგის ბანძაში, იქაც თელი ზაფხული მამა გიორგის ერთად ვატარებდი ხოლმე და სოფლებში ჩავდივდი, ტაძრებს ვასუსტაებდი ხოლმე, დაგრეული იყო ჩვენ სირგული თითქმის სოფლებში ყველგან ტაძრები დაგრეული იყო და მამა გიორგის ჩვენი სოფლის მოძღვარს ბასილაიას დავუყურებთ ხოლმე ტაძრის გასუსტაებაში. და თელი ზაფხული ამას ვატარებდი. ბლოგაზე ესე აი ბლობა ესე არ მახსოვს როდის დამეწყო ამაზე ფიქრობ, ღვთისმსახურება ძალიან მინდოდა. მე როგორც ცოლიც რომ მოვიყვანე, მე გერი დავიწყე ამაზე ფიქრობ, აი სასופერი გამხდარიყავი, მოძღვარის დამელაპარაკა ამა გიორგის ზვიადაძე და მე გადავწყვეტე რომ გამხდარიყავი სასופერი. და ძალიან მინდოდა რომ პატრიარქს ვეკურთხებინა დიაკვნად და ხლოდაცა ღვთისმადლით ის მოუწმუნესობა ხელი დამასხა დიაკვნად და მან მომაკურთხა მე რომ ყლად სამისაგან ტაძარში ორი მსახურება. 2009 წლის 1 მარტს მოკურთხა ვლად პატრიარქმა. ძალიან დიდი ბედნიერება, დიდი სიხარული იყო რომ მისი ხელიდან გასახურება მივიღე. ძალიან უშუალოდ გასახურება და ბავშვობაში მახსოვს ერთხელ პატარა ვიყავი, მოწამეთაში ვიყავით, მაშინ კომუნისტური პერიოდი იყო და მოწამეთის მამათა მონასტერში ვიყავი და ესეთი რაღაცა ვკითხეს რომ დავით კონსტანტინეს საფლავის ქვით რო გაძვრებით, რა სულსაც ჩაიფიქროთ, მარტინ სულს აგისრულებთ. დავით კონსტანტინეო და არ ვიცი მაშინ რატო ვიფიქრე მაშინ ბლოგის სახით არაფერი არ ვიცოდი, მაგ დროს არც ეს არ გავაგებდა. რატოღაც იქ რომ გავწვირი ამ სიწმინდეების ქვით რო გავიარე და ჩავიფიქრე რომ სასופერი გამხდარიყავი. მაშინ ვიფიქრე ეს არ მოდა რატო ვიფიქრე ამ არ მოსდა. და ეს ახლა რო ჩავდივარ ხოლმე მოწამეთაში სულ ვევედრები დავით კონსტანტინეს რომ რადგან ეს სული ამისრო და სასופერი გამხდარეთ მე თქვენ მეთქი. ახლა ბლოგაში დამეხმარეთ რომ ეს ბლოგა წინა და პატისად ვატარებ მეთქი. რომ მაშინ ეს ბლოგის სახით არ ვიცოდი რომ ესე წამოს არაფერი არ მეთხოვია ბავშვს არც სათამაშო არც არაფერი. მაშინ ეს სული ჩავიფიქრე როცა ამ სიწმინდეში გავავიარე ქვევიდან. და რა მაშინ ვიყავი მე-5 მე-6 კლასში. არც ვიცოდით ქრისტიანობის სახით ესეთი არ ქონა მაშინ შეხებაც არც ეკლესიასთან არც მარხვასთან არც ზიარებასთან არც მოძღვართან. ვერც კი ვარჩევდი ღვთელი ვინ იყო დიაკონი ეპისკოპოსი მაგ დროს არც კი ვიცოდი ბლობა რას ნიშნავდა კი გავიცოდი მაგ დროს. და დღევანდელი გადმოსახედიდან ახლა რომ უყურებთ იმ თქვენს პატარა თავს მაშინ რას ფიქრობთ ახლა რა შეიძლება ყოფილიყო ეს საიდან მოვიდა ეს ალბათ ფიქრობ რომ საფრთხე იყო და ღვთისგან იყო იმიტომ რომ ჩემით ამ ყველაფერზე მაშინ არ ვფიქრობდი და არც მიფიქრე და არ ვიცოდი რა ჩავიფიქრე ეგეც არ ვიცოდი უბრალოდ აი რატო ჩავიფიქრე მაგრამ ეგეც მაშინ კი ვერ გავიაზრე წლები რომ გავიდა მე რო ფიქრობდი ამაზე პროცესში დავწყე სიარული გამახსენდა ეს ჩემი ეს ჩანაფიქრება მაშინაც კი ვერ მიხდე რატო ჩავიფიქრე ეს უკვე სემინარიაში მაშინაც კი ვერ ხსენდი ამას ახლა ღვთისმადლით ალბათ უნდა გამხდარიყავ სასროპირი და ღმერთმა ალბათ ამ გზისთვის მომზადა რომ ამ გზაზე დამდგარიყავი და ღვთისთვის მემსახურა როგორც სასროპირის როგორც ღვთელსახურს მემსახურა ღმერთთან ალბათ ამიტომაც დაიშვა ღვთისაგან ისე ბევრი სასწაულის მომსწრე ყოფილხართ თქვენს ცხოვრებაში სასწაული ყოველდღე ხდება ჩვენ ცხოვრებაში უბრალოდ
ჩვენ ამას ვერ ხედავთ ხოლმე და ვერც ვაფიქსირებთ სასწაულები ხდება. ჩვენ სასწაულებს ვეძებთ როგორ ამის, აი ადამიანები სასწაულზე ხათს რომ ირონი წამოვა რაღაც ის გონია ჩვენ სასწაულები. სასწაული არის ჩვენ თვითონ აი ყველა გათენებული წუთა ყველა დაგანებული დღე არის უზარმაზარი სასწაულებს გამბოძებული ჩვენ ცხოვრებაში. ძალიან დიდი სასწაულია რომ ჩვენ ახლა დღევანდელი ჩვენ რო ვზივართ და საუბრობთ, ეგეც დიდი სასწაულია. იმიტომ რომ დღევანდელი დღე ძალიან ბევრი ადამიანს დამიწეს არ გაუჩნდა. დღეს ძალიან ბევრი ადამიანი გარდაიცვალა. ესევე დღევანდელი დღე ძალიან ბევრი ადამიანს არ დაუღამდება. ძალიან ბევრი ადამიანი წამოაქვეყნდა. და ჩვენ ამას ვიღებთ ესე მარტივ მოცემულობად. ანუ შეიძლება დღე რომ ჩვენ დღე გვითენდება, ხელფრის დავება, სადაც მოწესრიგდები და სახთა გამოდიოთ. და გონა ეს ესე უნდა იყოს. და ეს არის უდიდესი სასწაული, რომ თუნდაც ახლა დღეს ჩვენ ამ მორთულობას თვითონ რო ვახერხებთ. ეგეც უზარმაზ არის სასწაული. უბრალოდ ამას ადამიანები ვერ ხვდებიან და ვერ აფიქსირებენ. ადამიანს რაც აქვს, იმის დაფასება არის. და სულ ისეთ რაღაცის ვიძებთ, რაჯერ ჩვენ არც არ ყოფილა და უკმაყოფილ ბედურები ვართ იმის გამო რაც არ აქვს. ანუ ადამიანს მხედველობა აქვს. ამას სასწაულად და მხედველობა რო აქვს. თუ ადამიანს მხედველობა დაკარგა, მე მიხვდება თურმე როგორი საფრთხე საჩუქარი ყოფილა, რომ მხედველობა გაქვს. ისო ადამიანებს ერთ ადამიანები რო ვართ არ არსებობიდან მოთან არსებობის შემოგვიყვანასაც არსად არ არსებობდით და ჩვენ ადამიანები გავხდით მის ხათი და მსგავსი ადამიანები ვართ მოაზროვნეები აფიქრალებ რამხელა სასწაულია ეს უკვე უზარმაზარი სასწაულია ანუ მე ყოველდღე ვხედავ თქვენ რო გიყურებთ თქვენში სასწაულს ხედავ ყველა ადამიანის სასწაულს ხედავ ყველა ადამიანს არის ღვთის სასწაული ყველა წუდა ყველა წამის სასწაულია ღვთისგან პროტეს გამოვლენებებია ზოგჯერ რაღაცაში გამოვლენდება რასაც ჩვენ მე როგორ სასწაულს ვეძახით მე ისაც არაბუნებრივი არის უკვე ანუ მე ის ვიგულს მოვაკეთე თქვენ რომ აი რაღაცას ჩაიფიქრეთ თუ შესწხოვენ დავუშვათ ხათთან ასათლთან თებენ რომ სრულდება ეს ან თქვენ თვითონ თუ ყოფილიყართ ამის ძალიან მოჭერთ ეს უგისროს ყველაფერს ყოველ წამთა ყველთვის და ძალიან ბევრი თუნდაც ამ ხრივ რასაც უამრავი სასწაული მოხდა ჩვენ ცხოვრებაში რომ მაგთან საავადმყოფოში ადამიანი 1% სვარავს გადარჩენს არანაირი სამედიცინო თვალსაზრისით და რაც პარაპისი გადაგვიხდია რაღაცა ზეთის ცხება ჩაგვიტარებია და უცებ წამში შეცვლა მისი მდგომარეობა ძალიან ბევრი მსგავსი რამის გახსენება შეგვიძლია უამრავი რამის ისეთი ადამიანები თუ გინახავთ თუ შეხვედრია ცხოვრებაში რომელიც მაგალითად არ სწამთ და არ სწამდა თუ უბრალოდ მანამდე და შემდეგ რაღაცის მერე დაიჯერეს და ისეთი წამებია და ეგეთი ძალიან ბევრი ყოფილა ცხოვრებაში ესეთი ადამიანები ძალიან ბევრი მენახავს საერთოდ არ აღიარებენ არც ღმერთს არც ღვთის არსებობას არც საერთოდ მithumetes ამ სახურებას არ აღიარებენ არც არაფერს არ აღიარებენ და მე ის რაღაცა შეხებიათ ღმერთი ისე შეხებია თუ თავენთვად უგზავთ ღვთისმად და ღვთისძალა და დღეს ღვთისმად ეკლესიის წევრები არიან და მრევლი არიან და დადიან აღსარებას აბარებენ ეზიარებიან მარხულობენ და საკუთარ თავზე გამოუცდეთ ეს ღვთის შეხება და ღვთისძალა უნახავთ აი ერთი შემთხვევა მახსენდება ერთ-ერთი ადამიანი ძალიან ლანძღავდა რა სულ ის ჩემს მიმართ იყო ძალიან განწყობილი და ინტერნეტში ჩემზე ძალიან ცუდ რაღაცებს წერდა ხოლმე სულ და პირადად ისე მეკცეოდა და ერთხელ ერთი ადამიანი გარდაიცვალა და იქ მომიწია მისვლა ამ ადამიანს ის ოჯახის სახლობელი იყო რა და რო დაინახა ეს დამოკიდებულება ჩემს ოჯახის მშობლებთან დედმამასთან იქ როგორ შვილი ყავდა გარდაცვლილები და დედმამა როგორ წამოვიდა ამ ურთიერთობაზე როგორ გამოიყვანდა ეს ადამიანი იმდენად შეიცვალა ამ ურთიერთობაში მე ის თავი ჩემი მეგობართან მეგობრად ემოსხა რომ თურმე რაც ნელიო ადამიანს განკითხავ რომ როცა ადამიანს არ იცოდეს რომ განეკითხავ თურმე სულ ადამიანი ყოფილაო და მოჯახს როგორ დაეხმარავ და მე თვითონ ამ ადამიანმა ამ დაიწყო ეკლესიის სიარული და ჩვენი მრევლი ეკლესიის წევრია ეს შეცვალა დამოკიდებულება ერთმა პატარა ურთიერთობამაც კი საერთოდ არ აღიარებდა არანაირ ეკლესიას არც საიდუმლოს არც არაფერს ყველაფერს მოგონილი ეგონა ამას რომ თავის თავზე რო გამოცადა და თავის ახლობაზე რო გამოცდა ეს და ხელა ძალავს ეკლესიას და თუნდაც იმ ნუგეს რაც ეკლესია ადამიანებს აძლევს მე მიხვდა რომ ეკლესია როგორი ბევრის მომცემი ადამიანებსაც და ახლოს სიკეთე მაქვს ეკლესიასა და ადამიანებთან თქვენ თავად გქონიათ ალბათ გქონიათ მე დარწმუნებული ვარ ესეთი შემთხვევები როდესაც შეხვედრი ხართ ადამიანებს უბრალოდ და თქვენ თვითონ უკვე მოგიყვანეთ ეს ადამიანები ეკლესიაში ჩვეულებრივ სიტუაციაში არა რაიმე ეტაპი ძალიან ბევრი ქუჩაში თუ შეინოთ ხოლმე მაშინაც კი მომხდარს გასირანა ჩვენ ცხოვრებაში ადამიანს უბრალოდ შენ სიტყვაში დამოკიდებულს ვერ ხედავ ადამიანი მოყვება ამას ოღონდ ეს ვინც ადამიანს ამისთვის ად არის ადამიანმა ქრისტე არ მიიღეს და ქრისტეს ვერ მოусმენს ანუ ისეთი ადამიანები მოყვებიან ვისაც აი შინაგანად ეს ღმერთი უნდა აი თვითონაც შეიძლება ვერ გგზნოს მაგრამ ღმერთი მასთან მუშაობდეს ღვთის მადლით ღმერთის შეხებით მასზე მუშაობს და ერთი პატარა შეხება უნდა და უცებ ეს ადამიანი უცებ აი იცვლის ამ დამოკიდებულებას ღმერთთან და უცებ ბრუნდება ეკლესიაში მაგრამ მასთან ღმერთი ძალიან ბევრი აქვს ნამუშევარი თვითონაც რო არის და არის ესეთი ადამიანები თუ შეიძლება ესე დახასიათება რომლებიც
რომლებსაც არ აქვს პერსპექტივა, ასე ვთქვათ, ამ მხრივ. არ არსებობს ეგეთი დედამიწა, სანამ ადამიანს პირში სული უდრას ბოლო წამამდე, ყველა ადამიანს აქვს გადარჩენის და ცხოვრების შანსი. ეგეთი დედამიწაზე არ არსებობს. ანუ სანამ ადამიანი ბოლო წამამდე, როგორც ახლა ადამიანი თელი ცხოვრება ადამიანი რო გაატაროს სიწმინდეში. აი არანაირი გარანტია არ არსებობს ის რომ ბოლო წამში არ წარწმდეს. და ჯოჯოხეთში არ წავიდეს მისი ბოლო საქციელის გამო. ამის მაგალითია მაგათაც მეცხოველი და მაცხოვრთან და გაატარა მთელი ეს პერიოდი, ამდენი წელი, მაცხოვრთან უყურებდა მის სასწაულებს, მაგრამ ბოლოს წარწმდა, ანუ უარყო ბოლოს ქრისტე და გაყიდა და გასაქრისტე და ჯოჯოხეთში წავიდა, იუდა წავიდა, თავისთან განაჩენი გამოტანა. ავაზაკი რომელიც მთელი ცხოვრება ავაზაკობაში გაატარა, ბოლო წამზე ჯვარზე ცხონდა და გადარჩა. ანუ ბოლო წამა ცხონდა და ბოლო წამებში რომ შეინარეს თავის აქციები და უთხრა მოც ვინანია ფამჩეს აქციელს და აპატიეს ყო და მომიხსენა, როდეს მოხვიდა სუფევით და შენი და ერთმა ეს ავაზაკი აწონდა გადაარჩინა. ამიტომ არა ეს ვერავიზე ვერ იტყვა რომ სადგან ესე ცხოვრობს, ეს ცხოვრებით მისი ცხოვრების წესი წამწმენდა იქნება, აი არაწმინდა ცხოვრებით ადამიანი რო ცხოვრობს და ცოტვილი ცხოვრობს, ბუნებრივია ცხოვრების წესი არის წარწმუნდა. ხა ადამიანი ნარკოტიკები, ნარკომანიაში რო ცხოვრობს, ბუნებრივია ხა ცხოვრება მას სხვა შედეგამდე მიიყვანს. ადამიანი რომელიც სიწმინდით ცხოვრობს, განათლებისკენ მიდის, სუსტავისკენ მიდის, ხო, სხვა გზაზე მიყავ ხარ ამ ყველაფერს. მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ბოლოს წდება ყველაფერი. ბოლოს როგორ დაამთავრება ადამიანის ამ ცხოვრებას, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. როგორ დასწრება ადამიანის ცხოვრება, ამიტომ ყველა ადამიანს აქვს ცხოვრების შანსი, დედამიწაზე ვინც კი არსებობს, ყველა ადამიანს აქვს ცხოვრების შანსი, რომ გადარჩეს. ხო, თქვენი აი ამ პერიოდში დელიბერატებით ანუ არიან ადამიანები, რომლებიც თქვენთან რაღაც ისეთი ძალიან კარგი დამოკიდებულებით არიან და შეიძლება ესეთი უარყოფით დამოკიდებულებაც ხართ ეს შეხვედრიათ პირადად თქვენ. აი ძალიან ცუდის და კარგიც. ბევრი სიტყვას და სიყვარულს გამომიხატავს. რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი? იმიტომ რომ მე პირადად ხარ როგორც ვიცნობ და ალბათ ჩემს გარშემო ადამიანები დადებით ისმეტი არაფერ შემიძლია თქვა თქვენს იმას და რა შეიძლება იყოს ადამიანებისთვის ის რაც აი უარყოფითად განაწყობს თქვენს მიმართ. აი თქვენ როგორ ფიქრობთ რა შეიძლება ეს იყოს? ალბათ ალბათ ყველა ადამიანი ნახეთ აი ის ადამიანიც დადებითად გახასიათებს მისი დამსახურება, შენ დამსახურება არა. შეგადებით გახსოვთ რომ ის შენში რაღაც დადებითს ეძებს, რასაც ხედავს და მე ამით გაფასებს და უყარხარ. არის ადამიანები რომლებიც ყოველ შენში უარყოფითს ეძებენ. და ამიტომ მეკიდან გაფასებს ადამიანი. საერთოდ ადამიანების შეფასებაში ჩვენ ყოველთვის ჩვენ თავი უნდა მოვიცნოთ ხომ ანუ შენ არ უნდა იცხოვრო იმისთვის მე თვითონ სასწრაფოებმა უნდა იცხოვრო იმისთვის რომ ვიღაცებმა შეგაფასონ დადებითა და ამის ვიღაცის დადებით შეფასების გამო არ უნდა იცხოვრო არც იმის არ უნდა გიშოს ვიღაცამ გაგინოს და გლანწყოს არც ამის არ უნდა გქონდეს ქრისტიანს მე თვითონ სასწრაფოებს და სხვის ცხოვრებით არ უნდა იცხოვრო და სხვის ცხოვრების არ უნდა იცხოვრო აი სხვა რაღაც ესე შემაფასებს შენი თავარი შეფასებელი არის უფალი იესო ქრისტე მაცხოვარი ჩვენი იესო ქრისტე და შენ მის წინაშე უნდა იყოს მართალი და მის წინაშე უნდა ცხოვრო სწორად და როცა ადამიანი მის წინაშე სწორად ცხოვრობ ბუნებრივია ადამიანის წინაშე სწორად ყველასთვის მოსაწონი ვერ იქნება ვერასოდეს სახარებაის წერია პირდაპირ ამის ქრისტიანს რომ ის ვისაც მე უყვარო რომ იმას თქვენ შეყვარებით ისაც მე ვის არ უყვარო ის იმას თქვენ არ ეყვარებით ის თქვენ წინამდე იქნება ყოველთვის ბუნებრივი პროცესი არის ეს ადამიანი ნახე როგორ არის ადამიანები წყობილები რომ ადამიანებს აი თუ მის შეხედულობის წინამდე მიდიხარ ადამიანი გიწურებს შენ ცხოვრებას არ აინტერესებს შენ როგორ ცხოვრობ ასაკეთებ რომ არ აინტერესებს ანუ მისი შეხედულების წინამდე თუ ხარ შენ ცხოვრებას არ აინტერესებს რაღაც აზრის ზეგავლენის ქვეშ ან თუ მის მხარეს ახარ და მის აზრის თვალისწინებ ამას შენ პირდაპირ შენ მხარესა შენ ცხოვრების წესი არ აინტერესებს იმიტომ შენ მხარეს დგება ეს აი მიკერძოებული დამოკიდებულება ადამიანებს ეს ძალიან ამის ჩვენ არავის ცხოვრება არ არის სინამდვილეში ვინ როგორ დაამთავრებს ცხოვრებას ვინ ბოლოს როგორ დაასრულებს ცხოვრება მის ფიქრები როგორ საბოლოო ჯამში ადამიანის შეფასებაში უნდა იყოს ძალიან ფრთხილი ადამიანს აფასებოც ადამიანის საუბრობ ხო ძალიან ესეთი რამე არის რა შეფასება ძალიან რთულია ამიტომ ცუდი შეფასება მithodi ძალიან რთულია კარგი შეფასებით კარგად თუ შეაფასო ადამიანი თუნდაც არ იყოს კარგი ამაში დადებითი კარგი არაფერი მაინც დადებითია იმიტომ რომ შენ ადამიანს ცუდ სალაპარაკო და კარგ საუბრობ და შეიძლება ის კარგი გახდეს მე და ადამიანს ცუდ სალაპარაკობ ადამიანს ძალიან ცუდია ეს ძალიან მძიმეა იმიტომ რომ შენ ცუდ დამაზიანებელი შეიძლება ეს ცუდი არ იყოს და ცუდი რომ ცუდს რო კარგად დაფასებ და ისო არ გამოდგეს კარგი შენ ამაში არაფერს არ კარგავ იმიტომ რომ შენ მე დადებითად შეაფასე ადამიანი და შენი მხრიდან ის დადებით თვალი დაინახე ესეთი შეიძლება მოყავს ხოლმე პატარა იკავი ესე რა ქვია აპოკრიფული სწავლება ახალ თქმაში ეს არის რომ მაცხოვარი მოწაფეებთან ერთად მიდიოდა უდაბნოში და უდაბნოში ნახავენ გახსნილი ვირიაგდია
ახსენ თავიდან მატლები ჭამეს, აკროლებული სუნიაზის და თუ შეხედავენ მოციქულები ნახე რა რას გავს და ესე აკროლებული და მაცხვარი მივიდა ნახე თუ რა ლამაზი კბილები აქვს და ჯანსაღები თელამ ხელას ხეულში ისეთ ჯანთი ანუ მაცხვარი ყველაში ყოველთვის ეწევა დადებით და მან ეს დადებით დაინახა აი პატრიარქს აქვს ექვთვისება რომ აი ყველა ადამიანში ყოველთვის მას არ ცხოვრება და მას აი არა ყოველთვის ადამიანში დადებით ეწევდა ხოლმე ეს სულ დადებით ეწევდა ადამიანებში არასოდეს ადამიანში უარყოფის ყოველდღიურობას არ ეწევდა სულ რაღაცა ეწევდა დადებითი გამოენახა ადამიანში და იმ დადებით ჩაჭდებოდა ამ ადამიანთან ეს ქრისტიანულ დამოკიდებულებას ქრისტიანული აზროვნება თქვენთან დამოკიდებულებასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, უმეტესობას ჩემს გარშემო ვისაც ვიცნობ და ზოგადად ალბათ რაც გამიგია ტელევიზიით, იქნება სოციალური ქსელებით, უმრავლესობას კარგი დამოკიდებულება აქვს თქვენს მიმართ, მაგრამ აი ვიზეც საუბრობთ, რომ აი რაღაც არის ხოლმე ესეთი მომენტები, როდესაც ან ცუდი კომენტარები წერება, ან რაღაც ამ შემთხვევაში ხარ ფიქრობთ, რომ მაინც რაღაც ორკესტრირებული, რაღაც სპეციალურად რაღაც შექმნილი, ასე ვთქვათ, აზრი, რომელიც უნდა გავრცელდეს, იმიტომ რომ თქვენ რადგან დიდი, ასე ვთქვათ, ავტორიტეტი გაქვთ, ზეგავლენა გაქვთ ადამიანების აზრზე, ზოგადად ქრისტიანობა ამ შემთხვევაში ხარ და მართლმადიდებლობა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ხომ არ ფიქრობთ, რომ შეიძლება იყოს ამის საწინააღმდეგო რაღაც თუნდაც ეს უარყოფით დამოკიდებულება თქვენს მიმართ? არა გამორჩილა ხა ეგეთ შეიძლება ესეც იყოს და არიან ეგეთი ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ ეკლესიის ავტორიტეტი რაც შეიძლება დაამხნონ და გაანადგურონ და დიდი ბრძოლები იყო ეკლესიის წინააღმდეგ და არის კიდევაც და ყოველთვის იქნება სანამ ეკლესია იარსებებს, სანამ დედამიწა იარსებებს, ეკლესიას ექნება ყოველთვის ბრძოლა. ბუნებრივი არის ესა და ჩვენ როცა მოვიდეთ ეკლესიაში, ვიცოდით რომ საბრძოლოდ მოვიდეთ, უნდა ვიბრძოლოთ და თელი ბრძოლა არის იმის, რომ ვიღაცა მოწინააღმდეგე იყოს, რომელიც გებრძვის. ეს მოწინააღმდეგე ხან ერთია, ხან მეორე და ყოველთვის არის მოწინააღმდეგე და სანამ ადამიანი ცხოვრებაში ცხოვრობს, მანამდე ეს ბრძოლა არ თავდება. და თუ რაღაც სახაუდნა მაინც უფრო რაღაცა ღვთისთვის სასიკათო რამე გააკეთო, ბუნებრივია რომ ეშმაკი ამას არ პატიოს და ამას არ გაპატიოს არასოდეს. და წინააღმდეგობაც მოდის ამაში და არის ხოლმე რომ ადამიანები არიან ადამიანები, ვინც ამაში ემსახურებიან კიდევაც ეს თავის გაუცნობლად კი შეუძლია ვერც აცნობიერებდეს ის შეიძლება გებრძოდეს და ის ვერც ხვდებოდეს რომ ეშმაკის იარაღი იყოს ეს და ეშმაკი იყენებდეს ამ ადამიანს თავის იარაღად. ეგეც არა გამორიცხული არანაირად, მაგრამ ჩემთვის აი პირადად მათ როგორ დამოკიდებულებას შენ თავთან კითხვა დამისვია ხოლმე აი ვინც მანძღავს, ვინც მაგინებს, ვინც ისა მე პირიქით აი სადავარ თვითონადგათა საუბარზე რომ ველაპარაკო მიყვარდეს, იმიტომ რომ ჩემი მოვალეობაც როგორც მოსასწრაფო პირის არის, რომ მე ადამიანები რაც შეიძლება ეკლესიაში შემოვიყვანო და ეკლესიას დაუკავშირო ადამიანი და არავის იმათ არ მქონდეს ცუდი განწყობა, არავის იმათ არ მქონდეს. პირველ ეტაპზე ძალიან გამიჭირდა თავიდან ცირე დამსწამის რაღაცები ჩემზე რომ თქვენ თავიდან აი ისე გამიჭირდა ისე ცუდად ვიყავი, ვერ წარმოვიდეს ადამიანი ძალიან ცუდ გავხდი მაგაზე და იმიტომ რომ Facebook-ში რომ ნახავდი ხოლმე ცუდი კომენტარი ქონდა დაწერილი, მოძებნილი შევიდოდი მის მეგობრებს ნახავდი, მე თუ ჩემი მეგობრების იყო ის მეგობარი დავირეკავდი, შენთან რატოა მეგობრები, შენ თუ შენი მეგობარია, ჩემზეც რამეს ატოზე და ეგეც რა ხცივში ვიყავი პირველ ეტაპზე ჩართული ხოლმე თავიდან რა, მგონია და უცხო იყო, ვერ ხვდებოდი რა ამას და მე ხა წლები რომ გავიდე რომ დავფიქრდი ხა საერთოდ შევწყვიტე ეს ყველაფერი და არც მაინტერესა ვირას დაწერს, ვირას იტყვის ჩემზე, უკვე აღარ მაინტერესებს, საერთოდ ამის ინტერესი ჩემ გონებას საერთოდ არც კი ფიქრობ იმაზე, ახლა ვირას ფიქრობს, ვირატო ფიქრობს, ვინ ვისგანაა მოგზაურობა, საერთოდ ეგ მე ჩემი ცხოვრების გზა მაქვს უკვე არჩეული, მე ვიცი რომ ღვთისწინაშე რომ დავიცხოვროს დრო და პატიოსნად, უნდა წავიდე ამ გზაზე უნდა წავიდე და არავის დამოკიდებული, ვინ რატომ და რისთვის მეკეთებს, არ მაინტერესებს, ადამიანი სიკეთეს რომ მეკეთებს, ხო იმაზეც დავფიქრო, რომ აი თუ მეკეთებს სიკეთეს მისთვისაა ეს სიკეთე და მე ერთი სული მაქვს იმას სიკეთე გადავხადო და იმიტომ რომ ჩემი ვალდებულება ის კი არა ვიღაცა ბოროტებას მეკეთებს იმას მინდა რომ სიკეთე გადავხადო ის ბოროტება რაც მე მეკეთებს ამიტომ ჩემთვის უკვე ის ფიქრები რომ იცი აი ამისგან ამოგზავნილი ან ამიტომ მეკეთებენ ან ამიტომ ეს უკვე საერთოდ აღარ მაინტერესებს ადრე ძალიან მაინტერესებს ყველაფერი და ამას ადრე ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევდი ხოლმე ამაზე და ძალიან ვფიქრობდი ამაზე დღეს ამაზე საერთოდ აღარ ვფიქრობ არა თუ არ ვფიქრობ წარმოიდგინე საერთოდ ამ ბოლო თვეებია უკვე რომ ფერიცვალების შემდეგ, ფერიცვალების დღესწაულის შემდეგ Facebook-ში შესვლაც კი არ მიგწალა, საერთოდ არ შევდივარ Facebook-ზე, არც არაფერს აღარ ვდებ Facebook-ზე, ჩემ გვერდზე არაფერს არ ვდებ, არაფერს აღარ უყურებ Facebook-ზე. თუ რაღაც ვიდეო არ ჩამოდი შემეგობრებმა და თქვენს ეს ვიდეო ნახე რაღაცა, ესე არაფერს აღარ უყურებ ამაზე, მარტო დაბადების დღეს შევდივარ, ის სიმართლეებს დაყენებული პირდაპირ ვაჭერ ხელს დაბადების შევდივარ და დაბადების დღეს ულოცავ ყველას, ვინც Facebook-ში მეგობრებში მყავს და ემათ ულოცავ ხოლმე. ინდა დამღლელია ეს ყველაფერი, ეს ინტერნეტ სივრცე და ეს ამ თუნდაც ამაზე ფიქრი რომ იცი და ის რატომ და ვინ და რატო აკეთებს ამას, რეალურ ცხოვრებას წდები ამის გამო.
და შენ ის რაც გასაკეთებელი ყავს იმის უკვე დრო აღარ აქვს. ამიტომ ეს საინტერესოა კი არა საკა ვინ ამას რატომ აკეთებს შენ საქმე უნდა აკეთო ჩვენ ცხოვრებაში ყველამ ჩვენი საქმე რო ვაკეთოთ იმ ადამიანს თუნდაც შენ თუ დისკესაც გეტყვი ხარ ის ადამიანი ვერც ვერაფერს ვერ გესამს რომ ყველა თავის საქმე რო აქვს ამ ქვეყანაში და ყველა ის აკეთოს ის კეთებაც არის აუცილებელი და ქვეყანას არის სასარგებლო მე როგორც მოდელი უნდა მისახურა ქვეყანას როგორც სასრულპიერი რო ადამიანებისთვის გქონდეს ენერგია ძალა რომ ადამიანების ცხოვრებაში დავეხმარო ვიღაცას 1000 კილომეტრით ატარებს ვიღაცას 1000 გაჭირება აქვს ამ დახმარება შეძლო ადამიანების და მე იმაზე ვიფიქრო ამ რაღაცებს ვიღაცა ატომი წერენდალის მიწერეს ძალიან დიდი დამაზი დრო მიაქვს და ეს გამომიწია კიდევ ძალიან დიდი დრო დამიკარგავს ამაში კომენტარების კითხვაში დამიკარგავს რომ წარმოვიდგინე ვიღაცები რა კომენტარებს მიწერდნენ და შევდიოდი რაღაცა ძალიან მოაზრობა იმდენად ეს მდაბიო დამოკიდებულება ჩემთან გამომიწია რომ ძალიან ესეთი რამე არის რა ძალიან დამაზიანებელი სოციალური ქსელები ხარ რა თქმა უნდა დადებითი ბევრი სიკეთე შეგვიძლია აქვს მაგრამ ასევე ეს დაგროვილი აგრესია ადამიანებში რომელიც არსებობს რა თქმა უნდა რაღაც თითქოს გამოიხატება სოციალურ ქსელებში და ერთმანეთს თუ ესე შეიძლება პირადად ერთმანეთს არაყენებდა შეურაცხყოფას ისე ყოველთვის ესეთ გამოხატავენ ძალიან აგრესიულად ხშირ შემთხვევაში ძალიან ბოროტ და ესეთ კომენტარებსაც წერენ წარმოუდგენელია ხომ როგორ შეიძლება ეს ახლა მithumetes როცა იცნობ ადამიანს და გონია რომ რაღაცა კარგი ადამიანია ჩვეულებრივი მოქალაქეა და ამ დროს იქ რაღაცა საოცრებებს ძალიან სრულად ხო აი ეს როგორ შეიძლება რომ აი ეს აგრესია რაღაცნაირად ადამიანებში ანუ ამ შემთხვევაში მე ჩვენ ქვეყანაზე გვაქვს საუბარი და ჩვენს მოქალაქეებზე თორე ხა საზღვარგარეთაც არის საქმე როგორ შეიძლება ეს და მოგვარდეს აი თქვენი როლი როგორ შეიძლება იყოს როლში ყველა უნდა ჩახედოს საკუთარ აი ყველა ადამიანი უნდა ჩახედოს საკუთარ თავში აი ეს ამ სცენარმა ძალიან გააბაროთ ადამიანები ერთმანეთს ძალიან დააპირისპირა ადამიანები აი თუნდაც აი პოლიტიკური აზრის გამო ვიღაცა მხარესა ვიღაცა მხარესა ვიღაცა ამას ფიქრობს ვიღაცა ამას ფიქრობს და ერთმანეთს ამის გამო ადამიანები ძალიან უპირისპირდებიან ერთმანეთს არ ინდობენ საერთოდ აი ისე ლანძღავენ ერთმანეთს და ისე სიორწყოს აყენებენ გარდაცვალებულებსაც კი ლანძღავენ ხოლმე წარმოიდგინე იმას კი არ ფიქრობ იმას რომ შვილი ყავს დედა ყავს იმას ძმა ყავს მაგრამ აი ესეც კი ადამიანებს აღარ აინტერესებს იმდენად აი დაბიო მდგომარეობამდე არიან ადამიანები დასულებით დაბიო გაგებით აი სულიერი გაგებით ან დაბიო დასულებით რომ მიცვალებულზეც კი შეუძლიათ რაღაცები იქილიკონ და სადაც რაღაცები დაწერონ და ადამიანი გარდაცვალებაზეც კი შეიძლება ახალგაზრდას გარდაცვალება შეიძლება ახალგაზრდა გარდაცვალება მოხუცი გარდაიცვალება გარდაცვალება ძალიან ცუდი ისეთი მოვლენაა და ძალიან მტკივნეული ყველა ადამიანისათვის ესეც კი ესეც კი მორღვეულია დღეს ადამიანებში ესეც კი რაღაცა ინდონეზია ყავთ დაყვანილი ეს მიანი შესაძლოა ამ ადამიანებს წარმოუდგენა არ აქვს საერთოდ სულიერ სამყაროზე საკუთარ თავზეც კი არის ეს ადამიანები ვინც ეს რამეს კადრულობენ და ვინც ეს რამეს საუბრობენ და საერთოდ ადამიანს როცა არ იცნობდა იმაზე სპორტ ესე ლაპარაკო ეგეჭი როგორი რამე არის აი ადამიანს არ იცნობს საერთოდ და ისე ადამიანს ლანძღავ აგინებ დათხავ მე მქონდა შემთხვევა რომ ჩემ ერთ-ერთი მეზობელი სოფლიდან რომელსაც ვიცნობდი ესე მეგობრები არ ყოფილან ვიცნობდი კარგად და ეს ადრე პერიოდში სანამ ესე მიკითხავდი ხოლმე იმას კომენტარებს და იმას პირდაპირ კომენტარში დედა მაგინა რა ეს დედის გინება დედა და ცოლშვილს მიგინა იმაში Facebook-ში პირდაპირ თან კომენტარში დამიდო ეს პირდაპირ თან ეს მაგინა და მე გავიგე ამის ნომერი ტელეფონი დაურეკე ტელეფონზე და ურეკავ და მეთქი გამარჯვებათ გამაშავა მეთქი და გაცშე ტელეფონი როგორ გაიგო მე ესე კიდე დაურეკე აიღო ტელეფონი და მეთქი გამაშავა და თქვი ნახო მინდა მეთქი რა მინდა რომ გნახოთ აი სადახართ რომ გნახოთ და დაგელაპარაკოთ ის და ამას ეკრა ხო საჩუქრად ხო ამბობ რომ მინდა ახლა ისაც დაწერე იქ იმაში Facebook-ზე დაწერე აი პირდაპირ მინდა რომ დაგნახოთ მეთხრა პირებს ვინმე გეგ რაღაცა მეთქი აი და არც კი გავაბედა ჩვენ შეხვედრა და ეს ახარც საქმეს გავუშვებდი არც ვეჩქუებოდი არც არაფერი და აი აინტერესებს ისაც იქ წერენ ამის პირდაპირ ეს ამის თქმა არ შეუულიათ ზოგს ესე შეუძლია რომ ის ტიპარი ეს იმას გაკეთო იმას ეგეც კი არ შეუძლია ზოგიერთებს ანუ იქ აი კლავიატურის იმის ეძახენ ხოლმე ზოგი მონები არიან კლავიატურის ისინი გმირები თუ რაღაცა და იქ გამოხატავენ ამ ყველაფერს ანუ ეს შინაგანი ადამიანს რომელსაც ახლა შინაგანი აგრესია აქვს ის რაც ის გამბუდინდება ამ ადამიანებს ესე რომ დაფიქრდნენ ამაზე რომ ამხელა აგრესია მაჩი არ აქვს ამას რომ მხარეზე ლაპარაკი ანუ არ აქვს თუ ადამიანს აგინებს შენ გინება შეგიწევია ანუ შენში აგრესია რამშულობა აქვს ეს რომ მხარეზე ხარ აქეთ ამ მხარეს თუ იქით ამ მხარეს ანუ შენ რო ის მეორე მხარეს აგინებ თუნდაც ის არასწორი იყოს თავის გადაწყვეტილებაში თავის არასწორი საქმე თუნდაც ასე გქცევდი უკვე რო აგინებ და უკვე ისე რომ გამოხატავ ამას უკვე შენ საშინელი აგრესია შენ არაფერი საფრთხო აღარ აქვს როცა ამას გამოხატავ
საფრთხე არის სიუცა შენ შეგიძლია მშვიდად წყარად შეხედო ადამიანს აუხსნა თუნდაც რომ იცი და მე შენ ეს პოზიცია არ მომწონს ჩემს მიუღებელია ეს აზრი რასაც თქვენ ამბობ და ჩემს მიუღებელია ეს აზრი და თქვენ მე მგონი რომ რასაც ეს თქვენი ეს დამოკიდებულება ქვეყანას ძალიან უხარხევს შეიძლება ადამიანს ესე მიწერო რაღაც ეს ჩემს მიუღებელია ეს რაღაც იმიტომ რომ მე მგონი თქვენი პოზიცია ჩვენი ქვეყნის არის დამანგრეველი და გამონადგურებელი მაგრამ ამაში აგრესია საერთაშორისო ადამიანს თუ ადამიანს დახმარება გინდა რაღაცა უთხრა რომ იცი რა ეს არაა სწორი რაღაც მაგრამ სამწუხაროდ ადამიანებს ესე საუბარით მათთან აღარ შეუძლია თავისი სიმართლით ადამიანებს და იმ სიმართლეს ყველაფრით ამტკიცებენ და ყველა მეტრო დამტკიცებენ იმ სიმართლეს რაც თვითონ უნდა შენი აზრი არც გისმენენ აი არც აინტერესებთ შენ რას ლაპარაკობ შენ რას საუბრობ მას შენი მოსმენა არც უნდა გადაწყვეტილება მიღებული აქვს თავისთავად ანუ ადამიანები დღეს აღარ უშვებენ იმას რომ შეიძლება თავის გაწყვეტილებას ცდებოდეს ამ კითხვას საკუთართოდან არ სვამენ ადამიანები საერთოდ დღეს და ის ბრალი შეიძლება სულიერის სიცარიელი ანუ დაცილები არიან ყველაფრისგან დაცილები არიან ადამიანები აი დაცილები არიან აი რო უყურებ ამ ადამიანებს ახლა აი ამას გამოვლენებს აი თუნდაც აი გოგონა წარმოიდგინე აი გოგონა რომელიც არის სინაზის განსაკუთრებით იქინება ხმამალ ყვირის აი რაღაც თავში ურტყამს არა აი როგორ შეიძლება ეს ადამიანი ნორმალური იყოს ხო გამორიცხული ეგეთი რაღაც ხო ხონდა დაფრთხილდა რომ შენ ძიმე მდგომარეობა გვაქვს ხონდა მიხვდა შენ თავთან რომ აი მე როცა რაღაცას ვიმესმენ გამოხატავ აგრესიას არა რაღაცა ჩემში მე ვიწვი შევხვდები რომ ესე იგი რაღაცა სულ შენ მდგომარეობა არ აქვს ანუ მე თუ უკვე პირი ვარ და ჩხუბობ ესე ხვდები რომ ესე იგი რაღაცა ჩემში რაღაცა პრობლემაა მე იმაში კი არ ვარ პრობლემას რომ ისე რომ მომექცე ამიტომ კი არ მოვიქეცე ეს ჩემში რაც იყო ეს გამოვლენა მის მიმართ შეიძლება ეს მე არასდროს მომექცა მაგრამ მე უკვე ესე ვიქცევი ჩემში ესე იგი ეს მდგომარეობა ანუ სულიად ეგ მდგომარეობა მაქვს ანუ მიბროდ ჭირდებოდა რაღაცა მიზეზი რომ ეს ჩემში გამოვლენა ეს გამოვლენა უბრალოდ ამ საქცემად ეს ჩემი ხასიათი გამოვლენა რა ჩემში იყო თორე ამდენი წელი ახლა მე 5 წელზე მეტი ჩემი ბაგიდან ბიჭო აღარ ამოსულა საერთოდ არ შემიგინებია 5 წელზე მეტია რაც გინდა მაგინა მე ადამიანს კი აღარ შევაგინებ აღარ შემიძლია ეს გინება იმიტომ რომ ჩემს ძალიან დამამძიმებელია ეს ბილდის სტრესი წარმოთქვა ძალიან მძიმეა ჩემს უკვე და იმდენად ღვთისმადლით ღმერთმა შემაწევა რომ დღეს ამ სტრესს აღარ ვამო მაგრამ რაც შემში ის უჭყველი გამოვლენდება ჩემ გახდა იმიტომ ადამიანი ამას დაფიქრებს ჩვენს აფხიზებენ ხოლმე ესეთი ადამიანები სამწუხაროდ არა გვერდით აყავთ ისეთი ადამიანები ნახე ისე ვის კი გამივიდა რაც გინდა რა გაკეთო მე რა გინდა მაგასო და თუ ჩემში სარა იმას მე არ გავაკეთებ რაც ჩემში ახლოდ იმას ვაკეთებ ეს და დაფიქრდნენ იმაზე რომ აი შენში რამხელა აგრესია ახლა დღეს მანქანით მოვდიოდი მე და ჩემი მეუღლე რა და მანქანა უცებ მანქანას ჩაუჭრა რა ჯერა ანთო და აი მაგრამ არ გაატარა სარატარებდა მე რამან აი მაინც შეძრა იმ მანქანა მაინც ჩაძდა იმაში ამან მე რაკიდან გადაასწრო მანქანას და გადაასან გინების სიგნალი და ჩაადგა მაინც იმის აი არ გაატარა რა და აი ორი ადამიანი ამან აი ერთმანეთს არც ერთი დარწმუნებული ერთმანეთს საერთოდ არ იცნობს საერთოდ არ იცის იმ ადამიანს რა ჭირს ვინც იმ მანქანაში როგორი ადამიანის აი საერთოდ არ იცის ან იმას რატო ეჩქარებოდა იქ რომ დგებოდა იმ მაგრამ ხო არ იცი რატო გარბოდა თუდაც შეიძლება რაღაცა მიზეზი აქვს იმას რომ ეჩქარა ამას ამის მიზეზი არ აინტერესებს იმას თავისი ადგილზე და იმას არ ჩასვამს იქ ხო დგას ამდენი ხანი იმას არ გაატარებს მაგრამ იმას რომ ეჩქარება შეიძლება იმაზე არ თქვა რაღაც ჭირს ხო არ იცი ერთხელ ეგეთი შემთხვევა მქონდა რომ ბავშვი კოდანში გადმოხდა მეორე სართულიდან და თავი მოიკლა მაგრამ მანამდე წელი დაწერა ამ ბავშვმა რა რაღაც მაგრამ რომ გადმოხდა მეორე სართულიდან მეხუთე სართულზე ჩამოეკიდა რაღაც თოკებს და წინა კორპუსში იყო ბერი რომ დაინახა ეს ფაქტის გამოდამბავშვს გადმოხდომის და ეს ბავშვი თოქზე რო ეკიდა ყვიროდა რომ ღმერთო აი მე ამის ჩადენა არ მინდოდა რაღაცამ დამაწერინა ეს წერილი ჩემი არ არის ეს წერილი მე არ ვწერდი ამას ეშმაკიმა და ღვთის შამანის სიტყვები წარმოთქვა და მაპატია ღმერთო მე ამის კეთება რომ მაინც ჩაუწყო ეს თოკი და მაინც გარდაიცვალა და ბერის იმით ამ ბავშვს წესი აიგო 17 წელს იყო ეს ბავშვი და ამ ბავშვს შეესწრო ბაბუა, მაგრამ ბაბუა ნახა შვილი როგორ ჩამოვარდა და დაიღუპა მისი ერთადერთი შვილი წარმოიდგინე. და მე-9 დღეს იყვნენ ჩემთან მოსულები აქ ფაკეში და წამიყვანეს მე-9 დღეს პანაშტო გადამიხდა გდანში სასაფლაოში. აქედან მივიდიოდი, ახლა როგორ ახლა 9 დღეა გასული მისი შვილიშვილის გარდაცვალებიდან, როგორ მძიმედ მისი თვალით ნახა ყველაფერს ან ბაბუა. და მანქანით რომ მივიდიოდით ძალიან ბევრჯერ ძალიან ბევრის დაარღვია რა წითელზე გაიარა ადამიანი წითელზე გაიარა რაღაცები გვისინა იქ რაღაც ისეთი რამე დაარღვა საავადმყოფოში და ყველა ამ ადამიანს აგინებდა არავინ არ იცოდა მანქანაში ვინ იჯდა და როგორი ადამიანი იჯდა და იმას ხო გადაუჭერა და იმას არ აინტერესებს ის აგინებს უკვე და კუკო ლანწავს მაგრამ აი მაგ რა იცოდნენ იქ იმ მანქანაში რა ხდებოდა როგორი ადამიანი იჯდა მანქანაში და იმ ადამიანს გონება გათიშული ქონდა
მეც ვთხოვე მინდა რომ ვთხოვე მე დამჯდარი იყო საჭესთან მაგრამ რაღაც იმით არც მომცა უფრო თვითონ მაინც დაიბრუნე გასვიძახე ადამიანებმა ერთმანეთს გათვალისწინება საერთოდ არ ჩვენ არ ვფიქრობთ იმაზე რომ იმას შეიძლება რაჭდეს საერთოდ არ გვაინტერესებს ჩვენი სიმართლე არ იმდობენ იმიტომ რომ ყველას გვაქვს ჩვენი სიმართლე იმას ახლა მანქანით როგორ იმას თავის სიმართლე ქონდა ეს თავის გაზე იდგა ამას თავის სიმართლე ქონდა რაღაცა ეჭგარებოდა და ხეთ ერთმანეთს რაღაც გავიდა და მე ჩემი მეუღლე რა უნდა ეშოს ამ საზოგადოებას მე ჩემი მეუღლე მეუბნებოდა აი სანამ ამ მდგომარეობაში გქონდა საზოგადოება ერთმანეთს დათმობას თუ არ ვისწრებდა აი რა უნდა ეშოს ამას შეიძლება ერთმანეთს უახლოესი ადამიანები გამდგარიყონ ისინი მე შეიძლება გაეცნო ინდუს ხორცმანს აგინე შეიძლება განუშევ დაჭრა მოყარიყო მაგის გამო და რო გაეჩერებინა არც მეორე მანქანა შეიძლება შეურწმუნო და შეიძლება რაღაც ამას ცუდი შედეგიც მოყოლოდა და რას არ მოიდგენ რას და ჩვენ ამაზე ფიქრი საერთოდ არ გვინდა ადამიანებს აი რაღაცა ყველა როგორ ვიცი სახელდანაც გამოდივართ აი მე რო გამოდივარ სულ ხო ჯერ ხოლმე გამოდივარ სულ მანქანა გვერდით რო დამიდგება სულ გავუღიმო მომედამეს არ ვიცი მე ვინ არის შეიძლება ჩემ აგინებელი ეს ადამიანი მეც ვი მაგრამ მე ცდილობ რომ გავუღიმო მე თუ მანქანას დამიდგა გვერდით თუ შევხედე ცდილობ გავუღიმო ჯვარი გადავსახო დავლოთ სულ რაღაცა ხო შეიძლება ერთმანეთს ის რაღაცა აი ხელ გავუღიმე უბრალოდ რას კარგავ თუ ადამიანს აი სითბო გამოუხატო შეიძლება უნდა ცხოვრება შეცვალო შენი გაღიმებით შეიძლება ზამენ გამოსულია შულს უმძიმესი მდგომარეობა შეიძლება საავადმყოფოში უწევს შვილი და არც გადაურჩება თუ არ გადაურჩება და შეიძლება შენმა იქ გვერდ მანქანით ერთმა შენმა გაღიმება იმ ადამიანს შეიძლება რაღაცა იმედი გაუჩინოს და ჩვენ საერთოდ ამას ერთმანეთთან ამ ურთიერთობაზე აღარ ვფიქრობთ ამას საერთოდ არ ვფიქრობთ ადამიანები იქ ადამიანები გახდნენ ეგოისტები საკუთარ მეზე და ეს ეგოიზმი კიდე ეგოიზმი რა გამოგჭავს გამოგფიტავს ყველაფერს გამოგაცს ეგოიზმი როცა ადამიანი სხვაზე ზრუნავდა და სხვაზე ფიქრობ პირიქით ამ სხვაზე ზრუნავში ადამიანი ივსები და ბედნიერებას იღებს და ადამიანები სულ საკუთარ თავიდან გამოდენ და მიზეზიც ეგ არის აი ამ პრობლემა რაც კი რამე არის ყველაფერში შეგარის ყველაფერში ადამიანი არ დაინდეს ყველაფერში ეგ არის იმიტომ არ ფიქრობ შენ იმის შულზე არ ფიქრობ ის შვილი რო წაიკითხავს ამ კომენტარს მამაზე რო წერ შვილი რო ყავს იმას და მამა რო გარდაეცვალა და ის შვილი რო წაიკითხავს ამას იმის შულზე ის ადამიანი არ ფიქრობს ვინც იმას ლანძღავს მისი შვილი მას არ აინტერესებს მისი მეუღლე მას არ აინტერესებს იმ ადამიანის დედა იმ ადამიანს არ აინტერესებს რომ დედა შვილი ყავს გარდაცვლილი ცოლს ქმარი ყავს გარდაცვლილი შულს მამა ყავს გარდაცვლილი ამაზე ადამიანები არ ფიქრობენ რომ ბოშო რო წაიკითხოს კომენტარი მამაზე გარდაცვლილ მამაზე რამხელთ კი ვიქნები ჯერ მამა გარდაეცვალა მე კიდევ ეგეთ ამას წაიკითხავს მაგრამ ადამიანს არ აინტერესებს იმას თავისი სიმართლე აქვს იმ ადამიანს წერს და ღვთისნაში როგორ მოგვითხოვება ამაზე პასუხი ადამიანები ამაზე არ ფიქრობენ იმიტომ რომ ეს ფიქრები ადამიანებს არ აქვს ამწუხარად ის ეკლესიაში მე რასაც უყურე ყოველ შემთხვევაში ბოლო წლების განმავლობაში უფრო მომრავლდა თითქოს შესწავლებზე რასაც უყურე ყველა ის გადავსებული ეკლესია და ტაძარი და აი რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი რის გამოვიდა ჩვენთანაც ახლა ბოლო წლებია აი ახალგაზრდობა ძალიან აი დიდი რაოდენობით მოვიდა ახალგაზრდობა ჩვენ ტაძარში ძალიან და აი არ ვიცი მართლა აი კონდენსერა ამბაში 10 წელი გვაქვს სახურობ 12 წელი გვაქვს სახურობ 12 წელია ამბაში სახურობ და მე ამდენ ესეთი ნაკადი ახალგაზრდობის მოსვლისა მე არ მახსოვს აი წელს 2-3 წელია აი არ ვიცი იმდენი ახალგაზრდა მოვიდა ამ ტაძარში და ესეთი თავ აი ჩვენთან ჩოვლები კვირასაც ტაძარში მრევლი არ ეტევა შიგ ტაძარში ეზოში დგას ხალხი და თან სულ ახალგაზრდები არის 5 ბარძიმი თვაზე არის ციგნს ყველა კვირას იმდენი მრევლის წევრად ეკლესიაში და ეგ ძალიან ახარებს და ალბათ აი ხალხი ძალიან დააფიქრა რაღაც ამ ტკივამ სხვათა ჩასაშორდა კოვიდ პანდემიამ ხალხი ძალიან დააფიქრა მაგრამ ძალიან შეცვალა აი მაგრამ კიდევ ბევრად უფრო მეტი ადამიანი მოიყვანა ეკლესიაში მაგ პერიოდში აი ძალიან ბევრი დააფიქრა იმაზე რომ შეიძლება უცებ ყველაფერი დაკარგო უცებ შეიძლება ყველაფრის გარეშე დარჩე და ამანაც ბევრი ადამიანი დააფიქრა მე ვფიქრობ რომ ამ პერიოდმაც მოიყვანა ხალხი აი 17 მაისში რო გავხსენეთ ორიენტაციას ოჯახის წმინდის დღე მანდაც ალბათ ძალიან ისე ნაცვლად იყო წარმოჩენილი რამდენად ადამიანები რამდენად უნდათ დაიფიქსირებინათ ასე ვთქვა თავიანთი ხალხს ერთი უნდა და ხალხი წმინდა უნდა აი მე არ მჯერა იმ ადამიანებს ვინც ახლა ეს სიბილწე ან ცოდვა რაღაცა მოწონდეს ჩვენ ყველა ოჯახში გასდილები ვართ ჩვენ ოჯახში ვიზდებით და ეშმაკის თავარი სამიზნე არის ოჯახი ოჯახის დიდი სამიზნე ეშმაკს ოჯახი და ეკლესია ამ ორ ამის ყველაზე მეტად ურტყავს ხოლმე ეშმაკი ეს არის მისი უმთავრესი სამიზნე რომ ეკლესიას არ გავდეს და ოჯახი ოჯახს არ გავდეს ეს არის მისი სამიზნე და ყველაზე მეტად ამ სიწმინდეს ურტყავს და
ღვთის მაგით მაინც აი საქართველოში ეს მაინც აი ჯერ კიდევ აი არის ისე რომ ქართველებს ეს გვესმის მაინც ოჯახი და მაინც ღვთის მაგით მივდივართ ამ გზაზე და რაღაცაში ვიღაცამ თქვას რომ იცი ამდენი ძალადობა, ამდენი ისა რაღაც დაიწყოს აი ცოლი ქმარს ესე ექცევა, ქმარი ცოლს ექცევა რაღაც უამრავი რამე შეიძლება ყველგან ძალიან ცუდი არ არსებობს ეგეთი რამე და ადამიანები სრულყოფილები არა ვართ ადამიანები და პრობლემები ყველგან არის და ამიტომაც ეკლესიაც რომ ამ პრობლემებზე ერთად ვიმუშაოთ და რაღაცას პრობლემი ქვეყანაში მოგვარდეს და ადამიანს ოჯახში მიეჩქარებოდი ოჯახი იყოს მის ყველაზე ტკბილად სადაც ადამიანი ბედნიერი იქნება. მაგრამ ამის წინააღმდეგად მთელი ეს დღევანდელი ეს ეგოისტური კაცობრიობა. თუმცა რა თქმა უნდა ეკლესია არც ერთი ადამიანის წინააღმდეგ არ არის და პირიქით ქრისტე მოვიდა ცოდვილებისთვის. იმიტომ მოვიდა ქრისტე რომ ცოდვილები გადაერჩინა. მაგრამ ქრისტე მოვიდა რომ ცოდვები აღმოიქმნა და ცოდვების წინააღმდეგი იყო, მაგრამ არა ცოდვილების წინააღმდეგი. მონოლოგი ცოდვილს ეკლესია სულებას პავლემოცული პირდაპირ კორინთელების სტოლაში როცა კორინთელები ეკითხებიან რომ ადამიანი როგორ უნდა მოხდეს სადასასწრებოში, როგორ უნდა მოხდეს ადამიანი მარადიულ სამყით პირდაპირ ჩავთვო ვერც ანგართა, ვერც პარავთა, ვერც ჩუკენთა, ვერც მამათმავალთა, ვერც მტაცებელთა, ვერც ცათა სასწრებელი ვერ დაიმკვიდროს. ეს პირდაპირ ეს მემბრუშეთა სასწრებელი ვერ დაიმკვიდროს და თუ ოდესმე ესე იყავითო მაშინ მოიდანიეთ განიწმინდენი, განიბანეთ და ძალიან ბევრი თქვენგანიო ამ ცოდვაში იყო, მაგრამ თქვენ ცოდვები მოინანიეთ და წმინდანები გახდეთ, ანუ განიწმინდეთ და საკუთარი სული უფლის ჩვენი იესო ქრისტეს სახელით. ამისკენ მოუწოდოს ეკლესია, რომ ადამიანმა ეს ცოდვა შეინანოს და ცუდ ადამიანი გამოვიდეს და ცუდ ადამიანი ორი თქვას. ესეა თელი მიზანი ადამიანის და ადამიანის გამოსწორების თავარი მიზანიც ეგაა. ეკლესიაც მაგისთვისაა. ეკლესია არის ცოდვილებისთვის, შესაკრებია ეს ცოდვილები მოდიან და თავის ცხოვრებას ცვლიან ანელა. ესაა ეკლესიის მიზანი. და ფიქრობ თუ არა, ეხლა მართლმადიდებლობას როგორც თქვენ თქვით, საუკუნეების მანძილზე ებრძოდნენ ზოგადად საქართველოში ქრისტიანობას, მაგრამ ეხლაც არის თუ არა ესეთი თვალდათლივ ესეთი ბრძოლა და არა მარტო ჩვენთან ზოგადად ქრისტიანობის მიმართაც არის თუ არა თქვენი აზრით, მაგალითად, ხა მაგალითს მოვყვა კიდე ერთი თვის წინ იყო მკვლელობა რომ მოხდა იმაში ამერიკაში ეს ესეთი კონსერვატორი აქტივისტი მოკლეს, ანუ ზუსტად იმას თავის სოციალურ რელიგიურ და ქრისტიანულ ცხოვრების წესს გადაგებდა თავისი ასე ვთქვათ სტილით, მაგრამ აი ხომ მოხდა მაინც რაღაც გარკვეული ძალების ზეგავლენის ქვეშ იყო ალბათ ის ვინც ჩაიდინა მკვლელობა და აი ეს პრობლემა დგას თუ არა დღეს ზოგადად მსოფლიოშიც და სულ იქნება პრობლემა და ყოველწლიურად რომ ეშმაკი არასოდეს არ მეცემს გასახანს აქ მიწაზე რომ ეკლესიამ რაღაცა თავისი საყრდენი ქონდეს და ყველა ეს ადამიანი ვინც ეკლესიის სიწმინდეს აი ადამიანებში შეაქვს ეკლესია იმათ წინააღმდეგა 20 ეშმაკი 20 წინააღმდეგება მაგრამ ღვთის მადლით აი პირდაპირ სახარებაში რომ ჭენჯი ჯოხეთთან ვერ მოერეო ვერც ეკლესია და ვერას ვერ გაიმარჯვებენ მაინც ვერას ვერ გაიმარჯვებენ რაღაცა კომუნისტების ახლა ყველა სეგონდა რომ ვერასოდეს ეკლესია ვერ მოისუნთქავდა კომუნისტების შემოსევის შემდეგ კომუნისტი რა გააკეთა დაძრები დაანგრიეს, ბლები დახვრიტეს, ხატები გაიტანეს დაძრები და მაგრამ დღეს აგერ თითქმის ყველა ტაძარი აღდგა პატრიარქის პერიოდში მის მოღვაწეობის პერიოდში ის რაც ჩვენმა წინაპრებმა ანგრიეს, ჩვენმა თაობებმა ეს ტაძრები აშენეს. ღვთის მადლით და იგივე ის აღვადგინეთ. აი ამიტომ არასოდეს გამარჯვების შანსი არ აქვს. ვერასოდეს, თორემ ნიკოლოზ სერბიამოს ეგეც სიტყვის ამბობს, იმიტომ მინდა კარგად იცოდონ ქრისტიანებმა, რომ ქრისტიანებო ნუ გეშინიათ, თქვენ უკვე გამარჯვებულ ომში მიდიხართ, ეს თქვენი ომი უკვე ქრისტემ უკვე მოიგო. ეს ბრძოლები სულ იქნება, ანუ ვიღაცა სულ მოკლავენ, სულ პრობლემას შეექმნიან, აგერ პატრიარქს აები დააბრალეს, ამ 20 წელს წამებია პატრიარქს, ეს სულ იქნება. ეკლესიის არსებობის მანძილზე სულ იქნება ესა. ამის ქრისტეს არ უნდა ეშინიათ, ეს ჩვეულებრივი მოვლენა. ამიტომ შენი ცხოვრება უნდა იცხოვრო, შენ სწორად უნდა იცხოვრო. და შენ და შეიძლება ისეთი კანონები უნდა მიიღო ქვეყანას, რაც შენ რელიგიას და შენ იმას შეესაბამება და ეს უნდა გააკეთო. შენ შეემთა რაც შეგიძლია და შეეწინააღმდეგო ამას. დანარჩენი უკვე და სახელმწიფო დღეს როგორ დგას ამ კუთხით არის თუ არა ასე ვთქვათ აი ეს დამცველი ერთ-ერთი ესე. ღვთის მადლით რაღაცეები ახლა სახელმწიფოს რაც მოუწოს ახლა ეს კანონი რაც მიიღეს ძალიან მოუწოს ეს კანონი, მაგრამ ძალიან ბევრი რამეც არ მოუწოს სახელმწიფოში, თუნდაც ეს აი ნარკოპოლიტიკა, აზარტული თამაშები რაღაცეები, აი თუ ნახე როგორ რაღაცა აი თუ სახელმწიფოს ეს მიდგომა სწორი არ ექნება ამ ყველაფერთან ერთად. ანუ სახელმწიფო დაფიქრება რა ანადგურებს ქვეყანას. როგორც ეს თუნდაც ეს აი LGBT პროპაგანდა ქვეყანას ანადგურებს და სპორტს და ბუნებრივად მადლობა გონს რომ მათ ეს კანონი მიიღეს და ეს ძალიან მნიშვნელოვანი კანონი არის რომ ეს მთელ მსოფლიოში ეს ძალიან ძიმედ არის, მაგრამ ზოგადად ესევეა მაგალითად ჩემს ძალიან მეჯერ მილაპარაკე აზარტული თემების თემაც
ეგრევე უნდა განიხილო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი კვდება ამ აზარტული თამაშებიდან. ესეც სახელმწიფოს ამასაც უდიდესი სამუშაოა გასაკეთებელი და ჩატარებელი. ნარკოპოლიტიკას ღვთისმადლად დავინახეთ, რომ აი ძალიან ბევრს იჭერენ და აპატიმრებენ და ძალიან დიდი ბრძოლა გამოცხეს ნარკოპოლიტიკას. ძალიან მნიშვნელოვანი ეს კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა. ესევე ეს აზარტული თამაშებიც არის ერთ-ერთი მომაკვდინებელი დღეს ჩვენ საზოგადოებაში და სახელმწიფოს აი ამაში უნდა იყოს ძალიან მყარი. ანუ შენ უნდა გესმოდეს, შენ ხალხს რა უნდა შენგან. რა სიტყვის შენი მოსახლეობა, რომ როცა შენ არჩეული ხარ დეპუტატად და ამათ, ხო, შენი ქვეყნის ტკივილი უნდა გესმოდეს. და ამას უნდა მიყვე თავიდან ბოლომდე და ღვთისმადლი ნაწილობრივ სახელმწიფო მას ნამდვილად აკეთებს. ნამდვილად აკეთებს და ძალიან ბევრი რაღაცებში ვეთანხმები მათ გადაწყვეტილებას, მაგრამ რაღაცებია, რაც მოგეთმე ძალიან არ უმწოს და მინდა რომ სახელმწიფო ამ კუთხითაც გამოიჩინო, აუცილებლად მეკითხა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი იგუბება და ნათქვურდება ამ ყველაფერით. ამიტომ ესეთი კანონებია მისაღები, რომ რაღაცა ქვეყანას ყველაფერი დაეხმაროს. და ღვთისმადლით დღეს ახლა ყველაფერი ყველა კანონი მათ ხელშია და მათ შეუძლიათ ყველაფერი გააკეთონ. და ამიტომ უნდა იკითხონ, ხალხს უნდა იკითხონ, აი კიდე რა უჭირდება ჩვენ ამის გარდა და ის რაც მართლა იხჭირდება და რაც სწორია. ეს უმაგას უტანა და როდესმე სწორი უგოცე ყავდეს ქვეყანას სწორი რაღაც მიმართულებები რომ იცი რომ ამაზე გამახმო ყურადღება რომ ქვეყანას ესჭირდება ამაზე ვიმუშაოთ, იმაზე ვიმუშაოთ, რაც მართლა სასწაულად მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის და რაც სწორად გასაკეთებელია. რომ ქვეყანა კიდევ უფრო მეტად განვითარდეს და რომ ჩვენი საზოგადოება რაღაცეებია სახელმწიფო ვალდებულია რომ საზოგადოება უნდა დაიცვას ამ ყველაფრისაგან. როცა მას შეუძლეს კანონები მიიღოს, მაგრამ ეს მათი გასაკეთებელია. პატრიარქთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, აი, თქვენ ცხოვრებაში რა გავლენა აქვს ზოგადად პატრიარქის და საქართველოს ცხოვრებისთვისაც რამდენად მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, არის მნიშვნელოვანი თქვენი განმსახედი და მაინტერესებს. მე პირველი მინდა ერთ მადლობაში გადავუხატო, შევწირო მათ მადლობა იმის, რომ მეომიწია ცხოვრება ესეთ დროს, რომ საქართველოს კათოლიკური პატრიარქი არის სიგიან მეორე. ეს არის აი ჩემს უდიდესი პატივი და უდიდესი მადლიერება მინდა ღმერთს გამოვხატო, რომ ესეთ დროს მომიწია ცხოვრება, იმიტომ რომ იყო ადამიანები, ვინც წინა ამბროს ხელა ეს დროს იცხოვრეს, ვინც წინა პატრიარქი კირიონის დროს იცხოვრეს, ვიღაცა კრივ ხანძთელის დროს იცხოვრდა, მას პირადად იცნობდა შეხებია და ჩვენ ღვთისმადლით ამ პერიოდში გვიწევს მოღვაწეობა, როცა საქართველოს პატრიარქი არის ილია მეორე. ეს უდიდესი მოღვაწე არ ვიცი, მართლაც რაც მის პერიოდში მოხდა ჩვენს ქვეყანაში, ესეთი რამე თითქმის არც ახსოვს საქართველოს ისტორიას, რომ ის ამდენი რამდენიმე ეკლესია აშენებული იყო, ამდენი სასულიერო, ამდენი რაღაცა ძალიან დიდი რაღაცები მოხდა ღვთისმადლით ჩვენს ქვეყანაში, მისი უწმინდესობით და ყველაზე მეტად აი უწმინდესი ყველა რაც მიყვირდა და რაც აი როგორც სამღვდელო პირს, რაც მინდა რომ მისგან გადავიღო. აი არასოდეს პატრიარქისგან არ მახსოვს რომ ვიღაცა გაელანძოს, ვიღაცა ცუდი ეთქვას. ყველა ადამიანს ახლა ყველა ადამიანს უყურებდა როგორც აი დადებით ჭირში, აი ყველას განიხილავ და დადებითი კუთხე ყველა ადამიანს. და სულ მიყვირდა ხომ ადრე მეთქე ეს ადამიანი ნუთ ხსართოს სულს ჩვენ გიტყვით მიწერ ადამიანს ესეთ კარგ რაღაცებს როგორ ამბობს მეთქე ამდენჯერმე გიტყვით ეს იმიტომ რომ პატრიარქი ყველა შეიძლება დადებით აი ყველა ადამიანს ამასე და ამაზე მაგართვისება არ არსებობს და ეს პატრიარქს აქვს ესეთი ძალიან მლოცველი არ ვიცი აი მართლაც აი ჩვენი ერი ბედნიერია რომ ესეთი ადამიანი ყავს და მართლაც დღეს წმინდა ამბროს ხელა ეს სიტყვას კითხულობდი ილია ჭავჭავაძე რომ გარდაიცვალა ქადაგ სიტყვა არის წმინდა ამბროს ხელა და იქნება რომ ბარბაროსება მოკლეს რა შენ რა ბარბაროსებას განაჩენი გამოგიტანეს ილიას ცედარს ეუბნება ილიას რომ ესე რომ მოკლესო და რამდენჯერ პატრიარქს ესეესწრებს აი რამდენჯერ გაიმედეს პატრიარქი როგორც სიტყვით ისე ყველაფრით რამდენჯერ გაიმედეს მართლა აი ესეთი რა დაუშავა აი პატრიარქს რომ კითხოს აი ვინმეს პირადად რა დაუშავა პატრიარქი აი სიკეთის მეტი რა უკეთები ამ ქვეყნის რო წუნოს მის წასობას მაგრამ ნახე როგორც ილიას ესწროლეს ისე ილია მეორესაც ესწროლეს სიტყვით მოკლეს მისი განადგურებაც მოინდომეს და აქედან ჩანს ამით წმინდა ამბროს ხელა იმის რომ ილიას არაფერი არ დააკლეს მისი სიკვდილით პირიქით ილიამო თავისი სიკვდილით კიდევ უფრო მეჯერ იქადაგავა და კიდევ უფრო მისი სიტყვა კიდევ უფრო მართალი გახდა და მისას თქვა დღესაც იმისწოდ დღესაც მოქმედებს და საუკუნეებში მოქმედებს ესე ვიქნება ჩვენი ეკლესიის პატრიარქს თავის თავს აკლებენ ადამიანებს ესე იქცევენ პატრიარქს და ჩვენ სულად ესე ვართ აი როცა ასეთი ადამიანები ყავს ეს ადამიანს თვითონ არ ვარ როგორც არსებობს სიკეთე და ბოროტება ისე არსებობს და ჩვენთვის აი არის ჩვენ არის უდიდეს ბედნიერება რომ ესეთი ადამიანი გვაჩუქა ღმერთმა რომ მის ხელში ვარ და მე მადლობას ვწირა როგორც მართლა მასთან გავიზარდე და სტიქა 18 წლიდან მასთან მომიწე სტიქაროს სახურება მე დასახური ვიყავი მამა გორთხა მისგან აი არის ბედნიერებაა ჩვენთვის პატრიარქი და აი პატრიარქი რო დღესაც სუნთქავს ჩვენს უდიდეს ბედნიერება
და მისი დიდი დამსახურება ყველაფერი ჩვენი და თუნდაც მისი ლოცვა და ბევრჯერ მინახავს მე მისი გადაწყვეტილები რომ მიუღია და მას უცე ძალიან ბევრ ამასე ძალიან ბევრჯერ ერი ძალიან ბევრ ამას არის და მის მოწმესობა ძალიან ბევრჯერ ძალიან ბევრ ამას დღევანდელ დღეს თუ ხედავთ რაიმე საფრთხეს ზოგადად ან ჩვენი ქვეყნის წინაშე და რა არის ეს საფრთხე და რა არის ასევე სასიკეთო ასე ვთქვათ რაც ხედავთ ისეთ სიკეთეს და სასიკეთო გზას საფრთხე რაცა ჩვენი ქვეყნის ვილაპარაკეთ ერთმანეთის გაუტანობა ერთმანეთის უყვავილობა და ეს ერთმანეთს არ უნდათ ესა ყველა საფრთხე ჩვენი ქვეყნის იმიტომ რომ ქართველს თუ ქართველი გვერდი თავად ამ ქვეყანაზე ბედნიერ ამ ქვეყანაში არავინ არ იქნება მე დილით რომ ვიგუძებ ხოლმე სულ ის და ნებისმიერ როცა ზევიწყებ ხოლმე შესაძლოა უყო ჩემთვის უცბად ჯერ მადლობას ერავნაც გათენდებული დღეს და მე მეცოვნები რომ მერთო ქართველებს ერთმანეთი შეგვაყარე ზუსტად ვიცი რომ ჩვენი გადარჩენის და ჩვენი ბედნიერების წყაროა ჩვენი ერთმანეთთან სწორი დამოკიდებულება და ერთმანეთის სიყვარული თუ ამას ქართველები შეძლოთ ჩვენ ვერან ვერ მოგვერება ვერასოდეს ვერან ვერ მოგვერება და ესაა საფრთხე და ზუსტად მაგაში ყოფენ სულ ერთმანეთს მაგაში ყოფენ ქართველებს და მაგაში გვაპირისპირებენ რომ ჩვენ ერთი პირი არ გქონდეს ერთობა არ გქონდეს ერთი სიყვარული არ გქონდეს და სულ ამაზე მედის მუშაობა გარე ძალები თუ შიდა ძალები ყველა ამაზე მუშაობს რომ ჩვენ ესე წერები აი ჩვენი ქვეყნის წერები სულ ამისკენ მიყავთ რასაც სასიკეთოს ხედავ ამ ქვეყანაში არის ის რომ აი ღვთისმაგეთ ახალგაზრდობა ძალიან დაემოწაფა ეკლესიას აი ძალიან დაემოწაფა და ეს აი თუნდაც ჩვენ პატრიარქზე ვისაუბროთ ხო პატრიარქის და ეს პატრიარქის ნათლობის თავობა რომელიც მოდის უკვე 50000 უკვე გასცდა პატრიარქის ნათლობის რაოდენობა აი მე მჯერა რომ აი ზუსტად ეს თავობა იქნება რომელიც რაღაც აი ამ მოჯადოებულმა წეს გაარღვევენ და რაღაც ამ სიყვარულსაც ჩვენ ერთმანეთში გჭირდება აი ამას დაამკვიდრებენ ჩვენ ქვეყანაში აი ამ მოვალს ხედავ ამ ქვეყანას რო ქვეყანას ცხოვმავალიო საქართველოს და არ მინდა რომ ვინმე ამის ეშინოდეს ამის და აი ბედნიერები ვართ რომ ამ ქვეყანაში დავაბად ამ ქვეყანაში ვცხოვრობ და საოცარ მიწა-წყალზე ვცხოვრობ და ამ ქვეყანაში ყველაფერი კარგად იქნება აი ძალიან მჯერა ამის შინაგანი აი ძალიან დიდი დაჯერება მაქვს ამის და ამას შევდოთ მაშინ როცა ყველანი საკუთარ თავზე მუშაობას დავიწყებთ ეს ხვის გამოსწორებას კი არ დავიწყოთ საკუთარი თავის გამოსწორებიდან დავიწყოთ ყველა ჩვენი საქმის კეთებას რაც გვავალია და სხვას არ დავალოდებით ამაში აი მე ეს ქვეყანა წავა წინ დიდი მადლობა